მსოფლიო დღეს კიდევ ერთი პროფესიის ადამიანთა საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ჟურნალისტებთან და მეტყევეებთან ერთად პროფესიულ დღეს მეთოჯინეებიც აღნიშნავენ. თარიღს გამოეხმაურა ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრი. სპეციალური საჭიროების მქონე მოზარდებისათვის მსახიობებმა ნომერ მე-6 საჯარო სკოლაში წარმოდგენა გამართეს. 35 წუთიანი სპექტაკლის დედობილი დასრულების შემდეგ თეატრმა მოსწავლეებს ტკბილეული აჩუკა და მაკდონალდსის ნობათით გაუმასპინძლდა. მიგოჩნია, რომ აუცილებელია ასე დღეს ვიყოთ იმ ადამიანებთან, რომლებსაც ყველაზე მეტად ჭირდებათ ჩვენი დახმარება, სიყვარული, ერთგულება, თანადგომა და სითბო. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ეს დღე გაგვეტარებინა ინკლუზიური ჯგუფის ბავშვებთან, მოგვეტანათ სიმბოლური საჩუქრები, ჩაგვეტარებინა საქველმოქმედო კონცერტი და ამასთან მინდა გითხრათ, რომ ყველას ვულოცავ ამ დღეს, ვისაც უყვარს ეს სამყარო, ვისაც უყვარს თოჯინები, ვისაც უყვარს თეატრი. მადლობას ვხდი ყველას, რომ ასეთი ეს დღე გაგვილამაზეს და რა ვიცი, თუ ხშირად იქნება ძალიან მომეწონება.